მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე და თქვენთვის გაიშლება ეს ორი ერთნაირი, მაგრამ სხვადასხვა ფერის დასტა. კარტი, რომელსაც აქვს თავისი მნიშვნელობაც და ამავე დროს ტაროს ინფორმაციაც. Და ჩვენ ვისაუბრებთ ასე თემაზე. Ახალწლამდე რამდენიმე დღე დარჩა. Ნახოთ, როგორ ხედავს აი ამ დარჩენილ დღეებს, თავისი განწყობით, თავისი პოზიტივით, თავისი ნეგატივით, თავისი წინააღმდეგობებით, თუ ხელშეწყობებით, წყალქვეშა დინებებით და გამოწვევებით, როგორ ხედავს წლის ბოლომდე დღეებს თქვენთვის, თქვენთან მიმართებაში. დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ მის მინეთ, შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვისაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. Lurgi dasta. Წითელი დასტა. Მოდით დავიწყოთ წითელი დასტით. Პოზიტიური ამბები. Აი აქ უნდა იყოს პოზიტიური ამბები. Პოზიტიური ამბები, რომელსაც ელოდებით თქვენ ახალ წლამდე. Აი ამ დღეებში, ამ მონაკვეთში, წინა საახალწლო დღეებში, რასაც თქვენ ელოდებით. Ნახოთ. Სამიანის კვერთხები ჩანს აქ. Სამიანის კვერთხები ეს არის რაღაც დასახული მიზანი, რომელიც თქვენ გინდათ რომ რაღაც ახალ წლამდე, ну, ბოლომდე შესრულდეს თუ არა და რაღაცა მაინც დაიწყოს, ხო? რაღაცა პროცესი დაიწყოს. Სამი არის დაწყება, დასაწყისი. Და ახალ წლამდე შეიძლება ითქვას რომ აი ამ ფიქრში ხართ, შვიდიანის თასები ამოვიდა. Ეს არის უფრო ოცნება, უფრო ფიქრი, უფრო ვიზუალიზაცია. Ეს არის დაკავშირებული პიროვნებასთან. Ჩანს კაროლის ჯვარი. Ანუ კვერთხების მეფე ტაროში. Კვერთხების მეფე, მამაკაცი რომელიც არის 35 წელს გადაცილებული. Ეს თუ პირად ურთიერთობებს თუ განვიხილავთ, ხოლო თუ კარიერა, ბიზნეს, ფინანსებს განვიხილავთ, მაშინ სახელმწიფო სტრუქტურასთან დაკავშირებით თქვენი გეგმა გაქვთ წლის ბოლომდე. Რაღაც რაც ეხება ფინანსებს. Მოდით ვნახოთ ახლა წყალქვეშა დინებები და შევეკითხოთ ლურჯ ტაროს. წყალქვეშა დინებები. Რამდენად არის განხორციელებადი ეს თქვენი ჩანაფიქრი? Რამდენად არის განხორციელებადი ეს თქვენი ჩანაფიქრი? წყალქვეშა დინებები. თქვენ წარმოიდგინეთ, ხელი შემშრელი ფაქტორები არის. Არის ხუთის ხმლები, ხუთიანის ხმლები, წაგლეჯვას აქვს ადგილი, ენერგოვამპირიზმს აქვს ადგილი, სიცრუეს აქვს ადგილი, გადაგდებას აქვს ადგილი. ეს რაც წყალქვეშა დინებებს გეუნებით მეთქენ, ჯერ არ ჩანს ეს. Ხილულად არ ჩანს. Ეს მე გეუნებით, რომ რაც უნდა იცოდეთ, რაც უნდა გაითვალისწინოთ. Კიდევ ჩანს აქ რაღაც არჩევანის გაკეთების პროცესი ჩანს, რომ თქვენ არჩევანი ვერ გაგიკეთებიათ. Ან ის, ან ეს. რაღაც გიჭირთ, იცით, გადაწყვეტა. Გადაწყვეტა, რაღაცა გზების, აი მაგათად მიდიხართ, მიდიხართ და ორი გზა არის, ხო? ვერ გადაგიწყვეტიათ, იქით წახვიდეთ თუ იქით წახვიდეთ, გესმით? Და აქ ჩანს კიდევ ათიანის ჯვარი. Ანუ ტაროში არის ეს ათიანის კვერთხები, ხოლო აქ ჩანს უფრო საქმე. საქმეზე საუბარი, ფინანსებზე საუბარი. რაც თუ ჩვენ ფინანსური მიმართულებით განვიხილავთ ამ საკითხს, მაშინ გეტყვით რომ ვიღაცა გიშლით ხელს.
ვიღაცის ჩართულობა გიშლით ხელს თქვენ, რაღაცა სიტუაცია, ან ვიღაცა სიტუაცია. Აი ამ საქმეში რასაც თქვენ გეგმავთ, აი აქ. Მოდით ახლა ისევ გადავიდეთ აი ამ თქვენს მარჯვენა მხარეს წითელ დასტაზე. Თქვენი ენერგეტიკა, თქვენი მფარველი ანგელოზების აქტიურობა. Აი ამ თქვენს დასახულ მიზანში, მიზანზე. Მიზანთან დაკავშირებით უფრო სწორად, ესე იგი წლის ბოლომდე დღეებს როგორ ხედავს თქვენი ჩანაფიქრის ასრულებასთან დაკავშირებით. Წლის ბოლომდე დღეები. Თქვენი ენერგია, სამყაროს მფარველობა თქვენს მიმართ. Სამყაროს მფარველობა თქვენს მიმართ. Აქ რაღაც მთავრდება, რაღაცა სიტუაცია მთავრდება და გადადის წარსულში და იწყება ახალი. Აი ამ რაღაცის დამთავრებასთან ერთად თქვენი ცოტა ღელვა ჩანს, მაგრამ თქვენ სითქოს მზად იყავით ამისთვის და იწყება რაღაცა ახალი თქვენ ცხოვრებაში, საინტერესო და კარგი. Გამოჩნდა პიროვნება, რომელიც რომანტიკულ ურთიერთობაში იქნება თქვენთან. Პირადი ურთიერთობა გამოჩნდა თქვენი, პირადი ურთიერთობა, პირადი საკითხები, ფრიად სასიამოვნო და ფრიად კარგი პიროვნება, რომელიც გვერდით გიდგას, გიდგათ ახალ წლამდე დღეებში, ძალიან ერთგულად. Ვნახოთ ამ პიროვნების გრძნობები თქვენს მიმართ, მისი ერთგულება. მისი ერთგულება თქვენს მიმართ. Გადასარევი. Ამოვიდა, აი ნახეთ, ამოვიდა ქალის ჯვარი და ათიანის გული. Ეს თქვენ ხართ სავარაუდოდ, იზიდავთ ამ პიროვნებას, თქვენი შარმით, თქვენი ადამიანობით, თქვენი როგორ გითხრათ, მიზიდულობით, თქვენი ქალური მიზიდულობით, ხიბლით, ნუ რაღაცა ისე მომხიბვლელობით. Და აქ ჩანს კარგი ურთიერთობა, აი ძალიან კარგი ურთიერთობა, შეიძლება ითქვას წინა პერიოდი არის ხოლმე, აი როცა ეს არკანი ამოდის, ოჯახის შექმნის წინა პერიოდი. Აი ეს ისეთი არკანია, ოჯახის შექმნის წინა პერიოდი ჩანს რაღაცნაირად, აი ესეთნაირად. Და თუ კარიერული მიმართულებით განვიხილავთ, მაშინ ხელშეწყობა გაქვთ ძალიან კარგი. რაინდის მონეტები ჩანს, ხელშეწყობა ჩანს ძალიან კარგი. Რაღაც სახელმწიფო სტრუქტურიდან შეიძლება სესხი იყოს, მაგრამ მე სესხი არ მიმაჩნია, მოგებად და წარმატებად ადამიანს უნდა ქონდეს თავისი შრომით გამომუშავებული თანხა. აი ეს არის კარგი. ის არის და არა სესხით, რომ ყიდულობენ დაუშვათ მანქანას, სახლს და ასე შემდეგ. ეს არ მიმაჩნია მე მოგებად და წარმატებად. ეს არ არის წარმატება. ეს პირიქით ვალში ჩაგდება, საკუთარი თავის ვალში ჩაგდება და სიმძიმეა. გესმით, სიმძიმე. Იმიტომ რომ ყოველთვის უნდა გადაიხადო პროცენტი, ძირი, ისა ესო და როცა ფიქრებით მიდიხარ აი ამისკენ, ხო? იხარჯება ადამიანის ფსიქიური რესურსები. Და ამიტომ არ აი ამიტომ არ მომწონს. Იმის მაგერად რომ აი ეს ენერგიები მოახმარო და უშვათ უფრო კარგად, თქვათ თქვენ შემოქმედებით საქმიანობას, ამ დროს იხარჯება ეს ფიქრები გადასახადებზე. Აი ეს არის. ხო, და რა შეეხება აი აქ, აქ როგორ ხედავს თქვენს დასახულ მიზანს, ნახოთ. წყალქვეშა დინებების მხარეს როგორ ჩანს. რისი თქმა უნდა კარგს თქვენთვის? წყალქვეშა დინებების მხარეს. როგორ ხედავს დარჩენილ დღეებს ახალ წლამდე, რასაც თქვენ გეგმავთ? ამოვიდა რვიანის ჯვარი, ეს არის საქმიანი გარიგება. სამიანი თასები, ეს არის საქმის წამოწყება, ძალიან წარმატებული წამოწყება, რაც თქვენ ჯერ არიცით. და ამოვიდა რვიანის თასები. რვიანის თასები, ეს არის ინტუიცია. ინტუიცია, თქვენს გულის ხმას დაუგდეთ ყური და თქვენს ინტუიციას. გადასარევი. მეწყვილე ყავთ პარტნიორი. Ну, პირად ურთიერთობაში ვისაუბრეთ აქ, პირადი ურთიერთობა გამოჩნდა აქაც.
წყალქვეშა დინებებში ორი ადამიანის საცხოვრებელი რომანტიკული ურთიერთობა, ხოლო თუ კარიერული მიმართულებით განვიხილავთ ამ არკანს, მაშინ პარტნიორი გყავთ ვიღაც, ვინც მხარში გიდგათ, ვინც გეხმარებათ. Წლის ბოლომდე დარჩენილი დღეების იღბლიანობა ჩანს აქ. Ibatono, ai sul jurebi, sul sakmianoba, sul poli, sul finansebi, finansuri, finansuri sakmianebi, sakmianoba, zalen gargat migdit tken. Tlis bolomde, ai am drepsi, kamuirkova, zalen bevri rame. Romelic, saputzlat daeteba, momaval cels. Momoval cels muhteba ai mnishnulvani tsurebi tkvens finansur sakitkhebshi finansur sferoshi da aranakleb kargi situatsiebi midis tkvens pirat tskhorebashits momoval cels magram upro karierashi ai eseti informatsia iqo momavali tslis ara momaval tslande esegi akhal tslande darchenili randomime dghis informația pozitivă, წყალქვეშა დინებები გამოწვევები და ასე შემდეგ. Რამდენად ნაყოფიერი იქნება აი ეს წლის ბოლო დღეები, ამაზეა დამოკიდებული მომავალი წელიც. Აი ასე ვთქვათ. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ, შემოკარგებო. Დიდი მადლობა რომ მისმინეთ, ნუ აქედან შეიძლება ავარჩიო რამდენიმე არკანი. Როგორც აი ესეთი პროგრამა პირად საკითხებთან დაკავშირებით ერთი წამით პირად საკითხებთან დაკავშირებით ეს შემიძლია და ну ესეც შეიძლება აი ესე ორი არკანი იყოს პირად საკითხებში ახალ წლამდე დარჩენილ დღეებში თქვენი ურთიერთობა აი ამ მამაკაცთან ეს პროგრამა პირად საკითხებთან დაკავშირებით ხოლო საქმიანობასთან დაკავშირებით კარიერასთან ბიზნესთან და ფინანსებთან დაკავშირებით აი ეს ამოვიღოთ ესეც ძალიან კარგია და ესეც ძალიან კარგი. Ნახეთ, რამდენი ჯვრები ამოვიდა. Სულ საქმიანობა, სულ ფინანსები. Კიდევ არის ჯვრები, ნახეთ, შეხედეთ. აი. Ფინანსები, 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 საქმიანობა, საქმიანობა, საქმიანობა. Ნახეთ. Და სიხარული, ახალი საქმის დაწყება, სამიანი გული მარჯვნივ. აი ეს სამიანი გული მარჯვნივ. Ახალ წელს რაღაცა საქმე დაიწყება ძალიან კარგად წარმატებულად. Და დიდი სიხარული ამასთან დაკავშირებით. Ეს კიდე ფინანსები. Ფინანსური გამართლება, ფინანსური გარიგება, ფინანსური საქმიანობა, აქტივობა. Აი ეს. Ნახეთ. Ამდენი ჯვრები ამოვიდა საქმიანობასთან დაკავშირებით. Აი ეს. Aman ar შეგაშინოთ, მოდი მოვაშოროთ ეს. Აი ეს. Აი ესე გავაკეთოთ. Საქმიანობასთან დაკავშირებით, შეგიძლიათ დასკრინოთ, შეინახოთ და იმუშაოს და ამ არკანებმა თქვენთან მიმართებაში. Დიდი მადლობა რომ მიყურეთ, დიდი მადლობა რომ მისმინეთ თქვენი მყოფებობით ტაროს არხზე, რომელზედაც ჩვენ გავშალეთ კარტი. Ახალ წლამდე დღეებზე თუ როგორი ენერგეტიკით იქნება გამორჩეული ახალ წლამდე დღეები პოზიტივით, ნეგატივით, წყალქვეშა დინებები, გაფრთხილებები და ასე შემდეგ. Კარგი ინფორმაცია ამოვიდა, გაფრთხილებებიც ამოვიდა. წყალქვეშა დინებებიც არისო რაღაც აი ესეთი შემაშფოთებელი პირიქით დაგეხმარებათ ეს ყველაფერი და წარმატება ხო იყო და იყო. Ახალ წელს ძალიან კარგად ხედავს. Ახალი წელი ძალიან კარგად დაინახა კარტმა, მოკლედ. Გამოხატეთ თქვენი მადლიერება ამ შვენიერი ინფორმაციის საპასუხოდ. Თქვენი ყოველი დალაიქება ძალიან მნიშვნელოვანია პირადად თქვენთვის. Იმიტომ რომ მადლიერების გამოხატვა ტაროს ძალიან უყვარს.
ჩემთვის როგორც სამოტივაციო ტაროს და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის არის თქვენი თითოეული ლაიქი. ძალიან მნიშვნელოვანი. რაც შეეხება პერსონალურად ტაროს კარტის გაშლას, ისაც მოგესურვებათ, შეგიძლიათ დამირეკოთ ტელეფონის ნომერზე 599577343. ვიმეორებ 599577343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ დროს, საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. თქვენ ამ ინფორმაციით იქნებით გაფრთხილებული, ანუ შეიარაღებული. თქვენ გეცოდინებათ, როდის როგორ მოიქცეთ, რა სიტუაციაში როგორ მოიქცეთ. მიიღოთ თუ არა მონაწილეობა ამ თუ იმ აქტივობაში, წახვიდეთ თუ არა დიდ გზაზე, აირჩიოთ თუ არა ესა თუ ის სამსახური და ასე შემდეგ. დიდი მადლობა ყველას, რომ მიყურეთ, რომ ისმინეთ, ვინც გამოიწერეთ ტაროს არხი და ვისაც გამოწერილი გაქვთ ტაროს არხი. ყველას დიდი მადლობა. და ვინც სტუმრის სტატუსით იყო შემოსული, თქვენ დიდი მადლობა, უხრმესი მადლობა. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისმფარველობა ქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.